Sportis ministri Levan Epiani dedoplis qaros sporton klub champions da mis sportsmenebs shekhvda man aseve pirada tumas pinzla soplio champion Khuicha Kokuashvili chven ekhla sheguzlev nakhot reportaji Ortisa da ახალგაზრდულ საქმეთა ministri Levan Epiani dedoplis qaros kickboxing-is gund championis sportsmenebs da amave gundis tsers soplio champion Khuicha Kokuashvili shekhvda ministrma sportsmenebs saministroshi umas pinzla როგორც გუნდის მთავარი მწვრთნელი თამას ყარაგოზაშვილი აცხადებს, გასული წელი მათთვის ყველაზე წარმატებული იყო. Სწორედ ამიტომ, რადგან გუნდი გამორჩეულია, მინისტრმა მათთან შეხვედრის სურვილი გამოთქვა. Საქართველოს ჩემპიონატი გუნდურად და ყველა ჩემპიონატი გუნდურ ჩათვლაში სწორედ კლუბ ჩემპიონის მოგებულია. Ყველა დონის სპეციალისტი აღიარებს, რომ დედოფლისწყაროს გუნდი ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთი გამორჩეულია. გუნდის მიღწევებით რუსული ტელეკომპანია მირი დაინტერესდა და სპორტსმენების შესახებ რამდენიმე რეპორტაჟი მოამზადა. მსოფლიო ჩემპიონატიდან დაბრუნებული Khuicha Kokuashvili შინაგან საქმეთა მინისტრმა ალექსანდრე ჭიკაიძემაც მიიღო და დააჯილდოვა. იმყოფებოდით ქალაქ ანტალიაში, თურქეთის რესპუბლიკაში, ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი ძალიან დიდი მასშტაბის. Ვის მონაწილეობდა 100 მეტი ქვეყანა, ეს ყოველი ძალიან საფასურსკებული ტურნირია, თქვა შეჯიბრი. ანუ გავიმარჯვე. ძინა 4 ბრძოლა ჩავატარე. მოხარული ვარ დღეს კიდევ რომ დავამფასა პატონმა მისტრმა.